Ცესკვანი გაგვარამია სამი ზნეც კარბების ჩავარდნილი დიას ახლა მუქარაცვლის. სრულიად ცალსახა გზავნილებში გვარამიას მოკავშირეები აგრესიას ვერ ხედავენ. მართველი პარტიიდან კი ახლის ლიდერს სიახლეებთან შეგუებას ურჩევენ. მაკუნა აბულაძის სიუჟეტი. ფეხს ვერ გამოადგამთ მაგ თქვენი მცირე ქაჯეთის ციხიდან და ის პატივცემული გვამები ფეხს ვერ შეადგამენ დიდ ქაჯეთის ციხეში. ნიკა გვარამია ყოფილი გენერალური პროკურორის ამპლუიდან ისე ვერ გამოვიდა, ჩოუ ხელწერასაც ვერ უღალატა და როგორც ეს წლების წინ ხდებოდა, ისე ვიმუქრება. ამჯერად მისი მუქარის ადრესატები ცესკოს თანამშრომლები და ხალხის მიერ არჩეული დეპუტატები არიან. სტრატეგია კარავი, როგორც ჩანს, ისევ ცოცხალია და დღის სინათლეს ელოდება, თუმცა როდის არ აკონკრეტებს. რაღაც ჩქარჩქარა ფაციფუცობთ ცესკოს წოდებულმა. ახლა თქვენ თუ გონიათ, რომ 21-ის ნაცვლად 16 ნოემბერს თუ გამოგვიცხადებთ შემაჯამებელ ოქმს, ისტორიულ განაჩენს მანამდე ვერ მოგისწრებთ ყველაფერს, რაც დაგეგმილი გვაქვს, ძალიან მიგიქარავთ. პოსტსკრიპტუმ. შემთხვევით ვინმე მხომარ დაიჯერა, რომ კარვებს და კიდო იმგენს აღარ ვიმარაგებთ. ვიმარაგებთ და კიდო იმგენი ბევრად საინტერესო და მნიშვნელოვანია კარვებზე. ახლა რომ აქ არ მოგიყვებით, ხვდებით ალბათ. საჭირო დროს და საჭირო ადგილზე გაიგებთ. დაგველოდეთ. გვარამია პოლიტიკური წარსულისა და აწმყოს გათვალისწინებით ქვეყნის პრემიერ-მინისტრისთვის იმდენად კომიკური ფიგურაა, რომ მისი მუქარაც ირაკლი კობახიძისთვის ღიმილის მომგვრელია. გვარამია აცხადებდა, რომ მას ჰქონდა ფსიქიკური პრობლემები, თუმცა იმკურნალა და დაძლია ეს სიმდგომარეობა. რეალურად გაირკვა, რომ არავითარი პრობლემები არ მოუგვარებია. გვარამიას მოწოდებას მუქარად არაღიქვამენ მისი ყოფილი და მოქმედი თანაგუნდელები. მეტიც ელენე ხოშტარია, როგორც გაირკვა გვარამიას Facebook სტატუსების ფანია. იშდები მაგის სტატუსებზე. როგორც შეიძლება აქ მკაცრი არისო, რა სიცოცხლე მუქარა არ ვიცი. ქართული ოცნებიდან ნაციონალების ყოფილ გენერალურ პროკურორს შეუთვალეს, რომ მუქარა და ძალადობა წარსულში დარჩა. ნიკა გვარამიას ისიც ურჩიეს, რომ პოლიტიკური სახე არ დაკარგოს და აბსურდიდან რეალობაში დაბრუნდეს. გვარამიას რადიკალური გეგმები არ გაიშვა სასა. არაფერი არ ხდება რეალურად, ყველაფერი იქნება ისე, როგორც ჩვენ ქვეყნის მომავალს ეკადრება. უსსურია ეს განცხადებები, რასაც ვისმენთ. მხოლოდ და მხოლოდ სიტყვებით ბრახაბრუხია, არანაირი კონკრეტიკა, არანაირი არგუმენტი. უბრალოდ აი მცდელობა აქვთ თავიანთი ხალხი ისევ თავიანთი მხარდამჭერებზე მაქვს საუბარი აცხოვრონ თბილისში. მათი ეს მუქარა მხოლოდ და მხოლოდ მათ სასოწარკვეთილებას და პოლიტიკურ პანიკას გვიჩვენებს და ამ მდგომარეობაც დაიმსახურეს მათ ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეროვნული საქმიანობის გამო. გვარამიამ ის დააშინოს, ვინც აქამდე დაუშინები. არ არიან ესენი სულით ქართველები, არ არიან ესენი გულით ქართველები და არც ამ ქვეყნის ინტერესების გამტარებლები. ესენი არიან საფეხზე მოხტუნავე აგენტურა უცხო ქვეყნის დაკვეთით. ეს არის და ეს. არჩევნებიდან 16 დღე გავიდა. რადიკალები ირწმუნებიან, რომ მათი ხმები მოპარულია. ზეპირი განცხადებების მიუხედავად ამ დრომდე ჩანს მხოლოდ ის, რომ უარგუმენტო ბრალდებების მიღმა ოპოზიციის ცარიელი სიტყვები დგას, რომელსაც საგამოძიებო უწყებისთვის წარსადგენი არაფერი აქვს. სამაგიეროდ ისევ ისმის მუქარა და მათივე ამომრჩეველს არწმუნებენ, რომ ოპოზიციამ არჩევნები კი არ წააგო, არამედ გაუყალბეს, თუმცა რადიკალების უკვე საკუთარ ამომრჩეველსაც აღარ შეერა.